ალეკუმიტი ხალხო. მოგესალმებით, ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ ძალიან ბევრი ბოქსის გახსნას, სადაც მე, ნიკოლოზ მიტრაბანა და აწ უკვე მამა, რომელსაც მოუწევს ამ ყველაფრის შეძენა თავის დროზე, დამეხმარება და შემარჩევინებს და მეტყვის. ღირს თუ არა ამისი ყიდვა კონკრეტულ ფასად და თავის შულს ზოგადად რამდენად გაანებევებს. ნიკოლოზ, მადლობა პირველ რიგში ვიდეოში მოწვევისთვის. არ იყო საჭირო, ისედაც მოვიდოდი, რომ მოგეწვიე. და დღეს ჩვენ გავხსნით ძალიან ბევრ ისეთ რაღაცას, რაც მერე ლაზარეს წავუგებ. ნებისმიერ რაღაცა შეგიძლია პატარას ოღონდ დაადო ხელი და წაიღო. კი ბატონო, კარგი, ეს მე მაქვს. მოკლედ აქ მაქვს ესეთი ვარიანტები რა ქორო. ქალის კი არა და ქოგოს ვარიანტი და ბიჭის ვარიანტი რა. კაი. აბა დავიწყოთ. ეს ბარსასი შენთვის ვიყიდე. კი ბატონო. აი ეს ყველაზე ისეთი ცნობილი ის არის ბუს კვერცხები. ამით დავიწყოთ რა. მინი რა. სანამ მაგას გახსნი. აუ რა მიყვაქვს, რითაც შეგვიძლია გავხსნათ ეს? კი, ხელები. კაი, ეს არის ბიჭების. ეს არის შენი კვერცხები გოგოებისთვის. აუ, არაფერი. სულ მინდოდა საათი. შაშკლავია მომივიდა. სწორია გაჰყვა, არასწორია გაყვა. აა, აქ ქართული ენის გაკვეთილებიც არის. სწორია მოჩანს, არასწორია მოსჩანს. იცოდი ეგ? აა, ნახე კაფეტებიც არის. ლავლავი, თან გაჩენთ აი ესე ლავლავი. აქ ამოვიდა ისა. კილიან ემბაპე. ბავშვ, აუ. კილიან ემბაპე ჩათ. ნუ ერთ სათამაშოა რა. მოგეწონა კაფეტი? ნუ, ეს ღირდა 11 და 20. საათს მართლა აჩვენე. მე გოგოებისთვის კი, მაგრამ პატარა ხელი ნო. სწორად რო გაიკეთებდი უკეთესი იქნებოდა. რომელი საათია? ხომ მკითხავ? აა და ესე მაჩვენე. და ნახავ შენ. უი, საათზე გამახსენდა. სოსო, შენი ნაჩუქარი საათით მე დღემდე დავდივარ. სოსო რომელი? ნარიმანი! ზე! ერთი წამი, ეს ბარსელონას ნატრის ბურთია, ანუ ჩემპიონთა ლიგის მაცადე, ეწოდი. კაფეტი ძალიან კარგია. მაგრამ ერთ საჩუქარი რო დევს? ერთი რატო დევს, მეც აა, ხო, მაგრამ ნახე ის გოგოსი ვარიანტი, ეგ ბიჭის ვარიანტში იდო. მე რა ვინი? მერე ცალ-ცალკე გადავიხედეთ ერთმანეთი და რაღაცა. აა, არ ფერი მაშინ. ეს კაფეტი მეც რო გამესინჯა, კარგი იქნებოდა, მაგრამ ნახე. არა უშავს. შეუძლია ხელში დაიჭიროს თავის თავი. თავი ხელში აიყვანა, ნახეთ ამ კუნინძამ. ეს განათლება გაფუჭდა ხო? არა უშავს. ამ სათამაშოს ჩემ შვილს არ მივცემდი. თვალში ჩაირჭობდა უეჭველი. რო გაიზრდება მერე მივცემ, შემინახე. კარგი, ჩემი საყვარელი ეს ბოლო დღეს ხო არ ეს ვაფშე როგორ მომივიდა ეხა იდეათ ამ ვიდეოს გადაღება რა. ხო, მიდი. ოღონდ ერთგან არის ნაყიდი, ცალ-ცალკე არ მიყიდია. სხვა რაღაცის ვიყავი შესული და ესენი რო დავინახე, მეთქი დამარტყა თავში, მაგრამ ვიდეოც ხო არ გადავიღო მეთქი. ჩემი! ჩაი, ჩუპა-ჩუფსი და წყლარწი. ჩუპა-ჩუფსი სადაა? აგერა. და 16 ლარი და 10 თეთრი ღირს. ოპა, ეს წყლარწექსაა? აჰო, რა კაია. ესენი ჭამე. აი, ესეთი ძალიან საყვარელი რაღაცაა. და საქართველოს დროშა, ე. აა, უი, ნახე უკან. მიქა უტაძე. აბა, შემახედე. შემახედე. მიქა უტაძეა? ბიჭო, დიდად არ გავს მიქა უტაძეს, სიმართლე ვთქვათ. რატო არ ეკრობა? იმიტომ რომ ნახე, სტიჩი უნდა დადო. მე არ ვთამაშობ Minecraft. ერთ წამს ეგ ხელი არ გავუშვი. ელასტიური დედა. გავუშვი? გავუშვი, არ ჭირდება შენი ის. აჰა. ეს შემდეგი რა არის? შეაღეო, ნახე, ეს უნდა შეაღო. აუ, მე უკვე დავშალე, მოიცა აი ეს უნდა შეაღო, ნახე. და რა, რო შევაღე, რა დევს, აბა? ოფალა, დამემატა. სწორია, ისხდნენ, არასწორია, იჯდნენ. სწორია ჩვენგანი, არასწორია ჩვენთაგანი. ეგ არ ვიცოდი. ყოველი ჩვენთაგანი. მეც ჩვენთაგანს ვიცახ. მე არ ვიძახი. აი ესეთი ის ამოვიდა რა. დაკროლეთ. კარგი, ეს რა ღირდა? ეს ეღირება 11 ლარი. 8 და 20 ღირს. აა, კაია, აი. ბიჭო, ეს კაი ფასია რა ეხა. ერთ სათამაშოა მოგდის, მაგრამ თან ქართულსაც სწავლობ. მერე ბოლოს გამოამჟღავნოთ ყველაზე მეტად რომელი მოგეწონა. ოკეი? კაი, საჩუქარი არ. კაი. ესეც ხიტია, ესეც ბევრი იყიდება. ხიტა, აი? ბიჭს მე გავხსნი ხა. რატო? იმიტომ რომ ბიჭი ვარ. ოპა! აუ, რა მომივიდა? ეს ნივთი რო არსებობდა, აღარც მახსოვდა. არ რა. ერთი წამი, ეს ნივთი ვის გახსოვთ? რა იცი რა არის? მე პირველ ხელი მოწიგე. რა არის? მხატვარი ზოიკოა თან. როგორი ბავშვობა გქონდა? განებივრებდნენ ხოლმე საჩუქრებით? ბიჭო, შეგიძლია ეხა მოყვე ამ გადაცემაში. სახლში ეხა ბევრი ის არ მქონა ადგილი რა. და ეზოში ვიზრდებოდი მე სახლთან ახლოს ვიყავი და პური რო გქონდა ხოლმე. ბოდიში, პური რო გქონდა ხუთი დღის იქამდე თუ გაძლევდა ხუთი დღის მერე მეც მაჭმევდნენ ხოლმე ეზოში და ერთხელ მეზობელმა ბორში გააკეთა და არ შემოგაწოდათ? და ეს ბორში ჩავყარე ეს ხუთი დღის პური და დავიდე რომ უკვე უნდა მეჭამა და ქუჩის ძაღლმა შემიჭამა. აუ იტირა ბიჭო, მართლა იტირა, არ გავგიჟდე ეხა. და აი ქუჩის ძაღლს დედამისის ეხა ძალიან ისეთი ბავშვები წამოვიდნენ, რომ ყველაფერი აქვს. ორი სათამაშო ამოვიდა ესეთი. რა არის ეს? აი ეს რა არის ბიჭო? აი ეს არის ასტრონავტი, ოღონდ რომ მუშაობს პროფილაქტიკაში და აბა შემახედი ჯიგარო რა არის და ესე შედის. ნახე? აა მოიცა, ეგ აუ გამიფუჭდა მანქანა. აი რა პრობლემაა ჯიგარო? მაგეთ ბობლებია. მე მგონი ეტყობა ვის არ ქონდა ბავშვობაში. აი ნახულობს ეხა რა ჭირს. ეს რამანას გამოადგება. ეს არის აი უნდა დაამტკიო რომ სახე იმას ქმნას რა, მაგრამ ეს ღირდა 11 ნახევარი. ამის გამო ძალიან კარგი იყო. მე ბავშვობა გამახსენდა, სხვა ბავშვებს რო ქონდათ ხოლმე და მეც მინდოდა რომ მქონოდა ეს. შემდეგი არის წაიკითხე დაწერე ეს არის ითამაშე გადაიღე ფოტო. ე დახატე. ოპა. ოპა. კაკაკუილების ის არის. ყველგან კანფეტი რო არის არ მომწონს ეგ ფაქტი. ესე გიჟე მოხდება. სიჯანსაღისკენ წასვლა არ ჯობს. ჩემი არის გოგოსი, ხო? ესეთი რაღაც დახატე, გააგრძელე ამბავი. უნიკორნი. ნახე სტიკერები. აი ეს რა არის? ძროხა. აქ ეს მაგარი რაღაც ამოვიდა. ეგ მაგარი ბურთია. მაგის წვალება მევასებოდა სულ. ჰა? აა, უი, ეს სათლელი ყოფილა, უნიკორნი. The giant ferrari looks like a rhinoceros. дай мне. აი ეს რა არის ბიჭო? ნახე ტორტი გინდა? ჭამე. ბეზეების გამოსაცხობია ეს. პაშტეტი, ძალიან კარგი პაშტეტია ეს. არა, არა, ეგ ძალიან ზესტი რაღაცაა. აა, ეს მაგარია. აა, ძვირიც არ ღირს, 9 და 15. და თან ნაკლეიკებიც მოყვა რაღაცეები. აუ, არ დამაკრა რა. არა, არა. აუ, არ დამაკრა. ამას უნდა წყალი ეხა. აი, მეტკინა ბიჭო, გაჩერდა სისხლი. აი აქ მინდა. ე! ყვილა გაყვრია? აუ, აი. აა, ტყუილი. ამას რაღაც სკანერი აქვს. ეს რა მიიღე წეღან რო დაასკანერე? მიიღე რამე? არაფერი. გადაიღე ფოტო, ითამაშე აუდიო ზღაპრები, ქვიზი. აა, მოიცა აუდიო ზღაპრები ეს. მოხერხებული მებაღე. ერთხელ ხელმწიფე ქალაქში გადაცმული გავიდა. აუ, ეს კაი მოფიქრება, ე. საიტზე გადადიხარ და ისინია რა. ქვიზი სადაა მართლა? აგე რა ქვიზი. საქართველოს გეოგრაფია, საქართველოს ისტორია. კაი, ეს თუ იცის აბა, ასურელმა რაბანამ, რომელმა მეფემ დააარსა ქალაქი დედაქალაქი თბილისი. სწორია. ეხლა მეორე. ვეფხისტყაოსნი რა ვეფხისტყაოსნი, რომელიც თამარ მეფის დროს მოღვაწეობდა. ვეფხისტყაოსნის ავტორი კარგი, ეს მართლა. კაი, ეგ ბავშვები კი არ ვარ. 10-დან 8. შემდეგი არის კოშკი ბიჭებისთვის. კოშკი მე გოგოების რატო ხდება სულ? ო, აქ უკვე ცოტა დიდი ეს ანაბელის თავი რატომ შემხვდა მე? აჰა, მირო, ჭამე. ო, ეს სერიოზულია რა ბრაბ. ეგ კაია, კი, მომეწო, ფერიც კაი აქვს. ეს ამომივიდა მე. ეს კაი საჩუქარია ძალიან. ნაცივარზე მისაკრობები. ვა, აფხაზეთის ის არის. აა ეს ქართული ისაა, ხო? აფხაზეთის და სოხუმის ისინი შეხვდა, ეს ძალიან კარგია. აქ აფხაზეთი. ო, მომწონს ეს მოფიქრება. კარგია. კარგია. ეს უნდა ღირდეს ალბათ ერთი 20 ლარი? 18 და 90. ე, რა სასიამოვნო ისაა. თმა. ამისგან ერთი პარიკი კი გამოვა. დაგვიწერეთ აბა, აი ეს ვინ არის? მე ეს მაგრა გამისწორდებოდა. ხო? რა მომიტანე? აუ, კარგი დამღალე მომეცი. მე ძალიან ცუდად ვხსნი ეს. მეც. ეს რა არის ჯარისის Jurassic Animal. აი, პატარა დინოზავრიკო. ეს უკვე საინტერესოა. მორიგით ყლარწი. ბიჭო, რა კაი გასართობია. კაპუჩინა ბალერინა კაპუჩინა, ხო. ჯარისკაცი. ეს აი ეს რომელი დროის ის არის, იცი? აი რას მახსენებს, იცი ეს? აქ რუსულად გახმაურებულ ფილმები ხო გადიოდა ხოლმე ჩვენ ტელეარხებზე და აა ხო და ეგ ფილმი играет ტანია მონტანა, აი რაღაც გახსენებს ვერ წავს მე ეს რა ვანდა ამას. ჯეტლი. კაფეტია ბიჭო ეს? აბა გასინჯე. ეს ძალიან. აი, წაგი გადამითარგმნე. ანუ იმ ჩინური იეროგლიფებით ატარია და ვერ გაიგებ მაგრამ ჭამო თუ არა. აბა ჭამე. არა. რა? რეზინია. აქ კი ბევრი ამოვიდა, მაგრამ რაღაცნაირი სათამაშოებია რა. ხო, უცნაურია. დინოზავრი, აი დინოზავრთან რა შუაშია რემბო? საშლელია. რემბო რა შუაშია? ძველი წელთაღრიცხვით 2000-იანები და უცებ თანამედროვე დრო. ეს ღირება ერთი 20 ლარი. ბიჭო, არა, 11 და 90. ხო, უნდა ღირდეს. 11 და 90. კი ბატონო. ძალიან იაფია. აუ, ამას რაში ვიყენებდით? თუ აი ესე. ადი მოაშორე ბიჭო. იდი აბა. ოუ! უკვე დიდ ლუკმებზე გადავედით. აა, ეხა შენ გიწევს გოგო. მომეცი. ა ბ გ დ ე ფ ზ თ კ լ մ н о п ж р с т у п к ғ q შ ჩ დაწერე შენი სახელი. Z წ ჭ ხ ჯ ჰ. მოიცა, ეწოდი. ბიჭო, იცი? მოიცა, რაღაცა წერია, ეწოდი, ეწოდი. არა. ზეპირად? არა, შეიძლება გავჭედოს. მიდი, აბა სადამდე. არა, გავჭედო. გეღვაწებ, გეღვაწებ. ვერ გეცოდინება მე, აბა ესე ვიცი. მიდი, ჰა. ან ბან გან დონ ენ ვინ ჟენ კან ინ კალა ვას მან ნარონ პარ შარ რაე სან ტარ უ ფარ ქარ ღარ ყარ შინ ჩინ ცან ძილ წილ ჭარ ხან ჯან ჰაე. ესე ვიცი და ჩვეულებრივად არ ვიცი. ცვეთში ყველა ხო. აბა ჩვეულებრივად აბ გ დ ე ფ ზ თ ი კ ლ մ н о პ ჟ რ с т у ფ ქ ღ ყ შ ჩ წ წ ც. ძალიან აუ, უყუღმაც ვიცოდი. აუ, ტყოფია ბიჭო. სამსახიობო რო ვსწავლობ, იმაში. აა, მაგიტო იცოდი შენ. არაფერი. ოპ, ება, მოიცა, ება. აქ ასაწყობი ლეგოა რაღაცა. თავისი ინსტრუქციით მოდის როგორ ააწყო? ფაქტი. გაწიე რა შენი რაღაცები. ეწოდი, ეწოდი, ეწოდი. ბიჭო, ძალიან ბევრი რაღაცაა ჩემთან. აა, ნახე IQ-ს მათ და ნუ ყველაფერი უნდა ააწყო რა, ვისაც უყვარს ესეთი რაღაცეები. ამაჩქარე მერე. კანფეტი გამასინჯე რა. აა, ტოი ბოქსია? ხო. მოყვება ინსტრუქცია 1 2 3, ანუ სულ არის 13 რაღაც გასაკეთებელი და გამოდის ეს მოყვა ჩემსას. მანქანა. ე, რა არის? ა პირი გააღირე, თვალები დახუჭე. პირი გააღირე. მილებ ჩამომიღე ბიჭო. ეზო თვალები დახუჭე. მოდი შეყენი. ეცა. როგორ შვებულ? ძალიან ჩააჯინე ხა. აუ ჩავფეხე ჩემ. აუ, ეს ძალიან კაია. ცოტა კარგად ჩააჭირე. ხო. გააღე პირი ეს წამს. მიდი და დავიჭერ. აა ძალიან კარგი, ეს აი როგორი გასართობია, იცი? ერთი. ხო, და ეგრევე დაიღლები. ეს აბა თქვენი აზრები, ძმებო, რა ღირდა ეს თქვენი აზრით? 19.5. ეს კაია. ეს დამევასა. აი ესენი არ მევასება რა ეს ბიჭო, ხო, მაგრამ ნახე, შენზე არ არის გათვლილი ეს ბავშვებზე, აი ბავშვი რო რაღაცები ევასება. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, ბარემ გამოიწერეთ ჩემი არქიც. აი, ყულაბათაც იყენებ ხო მომავალში. ოჰოჰო! აქ სიგიზეები ხდება, ჩემ მაღაზიას ვხსნი, მეგობრებო. ამას შეხედე. რამდენი ჩუპაჩუპსია, ბიჭო? 2 4 6 8 10 ცალი. დაგივარდა რაბან ერთი. ეგრეთ წოდებული ნაკლეიკები. ფაზლი! ისა გასაფერადებელი ამოვიდა კუნინძების რა. და რა ეს რა არის? არ ვიცი რა. აა ეს მაცივარზე მისაკრობია და ეს რა არის? ან ეს რა არის? ან ეს. ბიჭო, მე გამისწორდა. ცუდი არ არის. ხო, ეს ამდენი ჩუპაჩუპსი ძალიან ბევრია. ბევრია ბიჭო. მე არ მომწონს ეგ ფაქტი რომ ჩუპაჩუპსები ყრია. მითხარი, ეს უნდა ღირდეს 35. ალბათ ესეც 20. 16 და 90 აქციით. ე, ეს ის გაიჩიტა, ორი ის როა. მე ალბათ ერთადერთი რაც მინდოდა, ბავშვობა ეს გინდოდა? არა, არა. დედაჩემს არ უმურღავდი ხოლმე, რავი, ეგრე მახსოვს რა. დედა მერე მომწერე თუ რაღაცას ვამეტებ. ერთ თოფერი მევასებოდა მარტო. და ერთადერთი ვიცი რომ ძალიან დიდხანს ვეხოწებოდი კომპიუტერის ყიდვაზე. ესენი დიდად არ მაინტერესებდა არასდროს. მე პასტა მინდოდა ხოლმე 10 ფერი რო ქონდა, მაგრამ ვერ ღირდა. დაწერეთ ეხა დარწმუნებული რომ ბევრი ძრას სრული უყურებთ და აი რა გისწორდებოდათ ყველაზე მეტად ბავშვობაში, აი რა იყო ხოლმე თქვენი ყველაზე მოთხოვნადი საჩუქარი, ასე ვთქვათ და სათამაშო. რა ხდება ბიჭო, რამდენი რაღაცა. ეს რა? სიგიზიზაცია. სპაიდერმენი გაიჭიტა. წეღან რას იძახდა? ბასტო იძახდა სპაიდერმენი რომ გაიჭიტა, ტყუპი წიხლით შემოხვდებიო თუ არ მომცემთო მეო. ოპა! სახატავი პანელი. ერთ წუთი რა გაიჩიტა? პლანშეტი. მესის ბრელოკი, ეგ მომეც სპაიდერმენი. ნახე, სპაიდერმენი, რომელიც ანათებს. ეს ყველაფერი ჩემთან ამოვიდა. ერთ წუთი, მაცადე. მე ამომივიდა ეს. გოგოს ვარ. იმალება და მოდი კაი, ესე. დანარჩენი რაოდენობრივ. დანარჩენი მაქვს თოფი. დანარჩენი აი ბიჭო, რავი, გოგოებში. აუ, რა მაგარია. გოგოები იჩაგრებიან ჩემი აზრით, მაგრამ კომპიუტერი ამოგივიდა რა, იჩაგრებიან ბიჭო. ნახოთ აქ რა მიმაქვს სახლში დღეს. ლარილა. აბა წაშალე. ვა, ერთი აბა. ჩაკეტილია. ვა! ეს მქონდა სხვათა შორის და გამიმკიტრეს. ესეთი? სპეციალურად მიყიდა ჩემმა ცოლმა. ბავშვს ჰქონდა ჩემ ნათლულს და ძალიან მომინდა და მიყიდა მერე. ეს ძალიან კაია. მადლობა ამ პრიზისთვის. ეს ბრელოკი ეგრეთ წოდებული გოგოს ვარიანტში ამოვიდა. ეწავს ეს ლაბუბუა. პირველად ვნახე ლაბუბუ, არ მაქვს ნახი, ხო იცი? ხელშიც არ მჭერია ლაბუბუ. აა, სპინერიც გაიჩნდა. აუ, სპინერი რომელი? ბიჭო, გადი რა, შენებს მიხედე. აა, ეგ ბოროტი ლაბუბუა, ბიჭო. ეს ლაბუბუ, იმენა ეგ არის. და ლაბუბუებს ესე აქვთ თავი ყველა? არა და შეიძლება ბრაკია, შეიძლება ბრაკია. შეიძლება ბრაკია. ვაიმე, ნახეთ. ამას მე ვაჩუქებ ეს გაქვს რა. აჰა, ვაჟა, გაქვს რა შენი ეს რა? იყოს. აა ისა ლაგატკაა რა. ლაგატკა გაიჩიტა რა. აა და აი ამის წვრთობაში ვიყავი მთელი ბავშვობა კიდე. აი გევსუ რა ყველაფერი რაც ქუჩასთან იყო ასოცირებული, ეგენი მომწონდა. წებო? ეს რამდენად კაი აზრია ბავშვის ყუთში ჩადება არ ვიცი. კატანასი, მაგრამ აქეთ მე სიგიჟეებია მომივიდა იმენა. აჰა, შენ რო გიყვარს ჯაბე. ნახე რა ძერსკია ბიჭო. აა, მძიმეა. ე. მე მეგონა პლასტმასი. არა ხო და ის არის, კაი ხარისხია ძა. ეს ეღირება 40 48 ლარი. რამდენი? 32? 44. 44? 50? 17 ლარი ღირს ბიჭო. არა, არა. გეუბნები 17 ლარი. აქციით რა. ისე 22. 23 ლარი ღირს ის. ძმა ვიცვიდოთ და გავყიდოთ. 17 ლარი ძალიან ვაჟა გაიზმანა. ოღონდ ეს დიდი ბოქსია, პატარა ბოქსიც ქონდათ. რაღაცა ის სადღაც 10 ლარამდე ღირდა, ამან აღარ ყველა იმას გადააჭარბა? 17 ლარი მარტო ეს ღირს, ამ სიმძიმეში. ეს ეს არის უი, ეს მოიცა. მაღაზიის ერთ მაღაზიისაა, ბიჭო, მოიცა ერთ წამი. ეს არის თვითონ რა მაღაზიაშიც ვიყიდე მაგის. სავსე ბოქსი, ხო, სავსე მართლა. ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ბოლო იმან. ბოლო იმას ჩემ შვილს აუცილებლად ვუყიდი და მე გავხსნი და ჩემი იქნება. სააღუდო ანუ ჩემთვის ვიყიდი. რაღაცები მომეწონა იქ, სანამ აქამდე მოვიდოდი. აქამდე სანამ მოვიდოდი. სანამ მოვიდოდი, რა ყველაფერი მომწონდა. აი ხო იცი რომ შემოივლი მსოფლიოს და უცბად შვეიცარიაში რო აღმოჩნდები და მერე ხვდები რა არის ცხოვრება და მე არ ჯერ არ აღმოჩენილ ვარ სოსო. 10-დან 20 ბოლო იმას, ეს კატანაც კი მძიმეა რო იცოდეთ. მადლობა რომ ეს არა რა მადლობა, რამხელა ინფო მოგეცი, ბავშვი რო გაიზრდება იცი ვის რამხელა ინფო კი არა, პლანშეტი მომეცა. წაიღე ეხა, წაუღე რაღაცები, იმედია მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი ასევე. ხო რო შენ რომელი არხი? ჰამაკი. ჰამაკი იყოს? კაი, ჰამაკის არხი გამოიწერეთ მაშინ. ბასტო ფანტასტოს არხიც გამოიწერეთ. მიყვო. აბა თქვენც. აბა კარგად..